Абзал! Абзал!
שגי כל הצלות, זה יאללה הצלות, היה הצלות. ואני זוכר. אל תוגיש. סעזר, סעזר. אילה, שוב אלה. Gore sati ti. Gore vai anche. Sarà un po' di disme. E te la roba che dici qua. Non fa di stanno con te. Eva. Eva. Amo. Da sale va in salve. Come è un po' di salve. Es. Oye, con la sacra. Come si dice? Sacra con sto bari sfia. Per un sacra con lo stesso che mi va. Per la sto bari sfia. Come si dice? Adio, tu te la data, che mi dice? Ma da mai ti ci trova sa Ale to je rokoc, ani už argeblok, ale přesně. Ano. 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 Ყველას დანარჩენა უცნობია ზოგადად რომ შეიძლება არ შეიძლება მარტო საგნებულოს თემაზე სადაც ის ეს შეიძლება ის წარმოდგენილი რომ თურმე ქალაქის თქვა ესენი მოასპარტება ხდება უესამები რა თქმა უნდა და თუკი ვერ დავინახე ინტერესი ჩემი თაუცილებლობა შეიძლება არ დავეს რომ იმიტომ რომ ძალიან კარგი საქმე ეცდება მიიღებენ ამას და მე სხვა ამ დროს აღარ დავტარგავ იმისთვის რომ მაგათ ეთახი სხვა დაკარგვისთვის მაგრამ შეიძლება სხვა უფრო აუცილებელ საქმეს ხონდეს და მოვაფარო იმას ხო და შეიძლება არ დავდეს რასობა და როგორც კი გამოჩნდება თანაწერი ის წესრიგში რომ აქ სკვერს ეხება სკვერის ტერიტორია ძირდება სკვერ შეიძლება ჩამოეცვას ნაკვეთი მოგეხსენებათ ჩუმა ჩიგავამა ის დავესწრები საქართველოს თომასაც თუმცა მე მათ საქართველოს თომასზე ამეშაობდია მე ვისაუბრე ამავე დროს იმ აუცილებელ კანონებს და თავისუფლებას აჯარო შეკეთებზე რომელიც არ ჩატარებულა და მითხარ მე ჩავირავდა მაგრამ ეციცუთით რა ეციცუთით ძალიან მეტად ყველას უადგენით ვაკავებ როესაც ჩვენ საუბრობთ ღის წესებში ჩამონათვალში რომელიც იყო ზუსტად 9 ქუჩის რეკონსტრუქცია და რეაბილიტაცია. როდესაც ის გამოვიდა საკრებულოს თომაზე, ეს მინდა ცოტა ყველა. როდესაც გამოვიდა საკრებულოს თომაზე, როდესაც გამოვიდა სამსახურის უფროსი და ილაპარაკ აი ამ პროექტებზე, რომელიც აქ არის ჩამოთვალდა, რომელიც სამსახით იყო შემოთავაზებული. საკრებულოს წევრებს ხონდა აი ამ სახით ყოველი ქუჩის და ყოველი პროექტის შესახებ ილაპარაკა სამსახურის უფროსი. აქედან სკვერის გაჭრის პროექტს ერთვას აპოლონ ცულაძის ქუჩაზე. როდესაც არ შედის ის ქუჩაზე. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. ოპერაცია საუბარი პატრულოგიები საჯარო ინფორმაციის გამოიცხოვეთ. ის ოფიციალური სტატუსი, ამიტომ ძალიან ლეგიტიმურია. აინტერესებს ის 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 ის
ამის შემდეგ შესაბამის კომისიაში საკითხი კომისიის წევრები ჩამიან რამიძე ესტონია პროექტს უფრო მეტი როდესაც პროექტი წარმოდგენილი ძალიან კონკრეტული ამ ძის მონაკვეთზე შუქნიშნებით დაერეგულირებინა მოძრაობა.
ესე მეორე სად სხვა ადგილებში სად არის კიდე დაბოები და ხოლმე ამის სტატისტიკა მეორე გარემოს დემოკრატიების დასკვნა არსებობს და მესამე მე ვაჩვენე თქვენთანაც კითხვა ბატონო საქართველოს თავმჯდომარე მაგალითად ხვა 4 ავტოსაგზაო შემთხვევა რომ დაფიქსირდეს იგივე თეატრის პარკში სადაც დაახლოებით იგივე რაოდენობის ადამიანი შეიძლება სამდენს წერება იქ პარკში დაუშვით თუ არა ამ პარკში დავიპაროთ და ძალიან გაგაცნობთ, რომ გადაწყვეტილება სამი დაიწყეს. და ძალიან გაგაცნობთ, რომ სამი დაიწყეს.
ძალიან ბევრი ინფორმაცია გვაქვს ტრანსკრიპტის საზოგადოება ამათო ამსაკის საჯარო დისკუსია იყო ამსაკის საჯარო დისკუსიას რას ეძახით ეს მეძგარი საჯარო დისკუსია ახლა იმისთან რა საჯარო საკრემულო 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 არის უნდა ოპოზიციულო სადაც კარი არის და Thank you.
ტექნოლოგიური ხარეს თუ აღვნიშნეთ ბუნებას და აზერბაიჯანს. ერთი სისტემა ორი ორგანო. მანქანაში სასიამოვნოა, დიდი მადლობა. ჩართულობის ცენტრ მოწვევისათვის პირადად მისი მოწვევა სრულია და ძალიან კარგია და ხელანელი დღე მოწმობს იმას რომ რაღაცა მართლა მოხდა ცვლილებები ქვეყანაში, იმიტომ რომ ჯერ კიდევ შორეულ წარსულ ახლო წარსულში უბრალოდ საერთოდ ლაპარაკის უფლებაკი არ არის ფერზე იყოს ლაპარაკი და საერთოდ რაზე იყო ლაპარაკი თქვიათ მოგაჭედეთ და შუბი. თორე დაგიხვაზე დაგიხვაზე 500-იანზე რომ რაიმე საკითხი წარმოგვეძია. ეს არის ძალიან დიდი, მართლა ძალიან კარგია და ეს არის ერთ-ერთი წინგადადგმული ნაბიჯი. ეს იმას არნიშნავს რომ ყველაფერი მოწოს ლელანაცვალაძეს და დღეს ამოსვლამდე გელასთან გონდა საუბარი და პირველი თუ კი ვინმე რაიმე კრიტიკუს გააკეთებს იცის, მაგრამ არა გაზეთებით, არა ტელევიზიით, არა რაღაც ისეთი უბრალოდ მე მაქვს ჩემი აზრი და მეუბნები რომ ეს ასე ჯობია და ეს არ არის სწორი და რამდენი თქვასაგე რომ დღესაც ხონდა ლევანი ჩეესტრო უბრალოდ მის კაბინეტში როცა ვიყავ. ძალიან კარგია ესა და მისასალმებელია. მე უბრალოდ პატარა ექსკურსი მინდა გავაკეთო. პირველ რიგში თამაზეს მინდა ძალიან დიდი მადლობა, იმიტომ რომ დეტალურად ჩამოვაყალიბო ყველაფერს. დღეს ჩვენ ეს კულტურა არ გვაქვს. ის რომ ჩვენ ეს ყველაფერი კანონში გავაკეთოთ ისე როგორც კანონი მოიხსნა, მაგრამ ჩემი რჩევა იქნება არასამთავრობო ორგანიზაციების მიმართ. რომ მოდი ეს რეკომენდაციების სახით, აი რაც უნდა გააკეთოს მერმა, დაუშვათ. აი დაუშვათ აი ეს საკითხი, შეიძლება უნდა ეს დაუშვათ, ხო? ეს საკითხები ჩამოაყალიბეთ თქვენ. ძალიან ჭრიალი ადამიანები ხარ, გარკვეული გამოცდილება გაქვთ. ამიტომ ეს ჩამოაყალიბეთ ყველაფერი. აი მერე უკვე საჯაროთაც გავხადოთ თუ ეს არ გაითვალისწინა მერმა, გამგებელმა და შესაბამისმა სტრუქტურამ. ეს პირველი რაც უნდა მეთქვა. ყველაზე მთავარი რაც არის, ძალიან ბევრი წლების ამ წლების განმავლობაში მართლა ერთი ლელანაცვალაძე იყო და თითზე ჩამოსათვლელი ადამიანები, რომლებიც აპროტესტებდნენ და ძალიან ბევრ რამეს, მაგრამ რატომაც არ მახსოვს ადამიანების აქტიურობა ამ შემთხვევაში, ამ მხრივ. იყო რაღაც ლევანი აქტიურობდა, თუნდაც იმ პესპესთან დაკავშირებით, რომელიც ფაქტიურად, რომელმაც ფაქტიურად დაჭრილა და ძალიან ბევრი პრობლემა რაც დღეს ხდება მიმდებარე ტერიტორიაზე, აი შეხება როცა აშენ და მაშინ დაიწყო. არ მახსოვს როცა ბიბლიოსის შენობა დაიდგა იქა, მაშინ არავის არ გახსენია რომ ის იყო რეკრეაციის ზონა. არ გახსენია სამაფხობო როცა ავერსის კლინიკა როცა გდებოდა და უამრავი ძალიან მრავალწლოვანი ხეები რო გაიჭრა იქა. არ გახსენია ძალიან ბევრ ადამიანს ის რომ მოწავლული წყალი იყო რაიონში და ფაქტიურად ქვეწარმავლები ამის სიმჯები აღწევდა. მე თვითონ ეს მაგალითად, მაგრამ ძალიან კარგია რომ ეს ასეთი აქტიურები ვარ. ძალიან ცუდია რომ სიძულვილი შეგიძლიათ და ყველაზე მეტად რაც მიუღებელია მე ამ თუდა წარმოვადგენ პოლიტიკურ პარტიას, მაგრამ პარსაკრებულო წევრი. მოდი დავანებოთ პოლიტიკური ქულების დაწერას. თუ გვინდა რომ ავაშენოთ რაიონი, თუ გვინდა რომ საქმე გავაკეთოთ. მოდი ერთმანეთს. არა, მე თქვენ არ გულისხმობ, მე უბრალოდ ვამბობ რა. თითი რა და მე ვიცი და ყველას ყველა არ შემიყვანია თამას ამ ჩამონათვალში. ერთეულები იყო. ძალიან ბევრი. მოდი ის შიში რო არ არის, ახალგაზრდა მე არ მიგწონ. ამბოლ ხანს დაგინახე. ეს ყველაფერი რაც ჩამოთვალე, თუ ოზურგეთში ხარ. ხო ხედავდი ოჯახაშენებულო? ჯეთანუღა 23 ლიფონ სკოლაში. ხო, თუ არის, აი, აი, სკოლაში სკოლაში წავა. ძალიან ცუდია რომ იმ წასულზე ვლაპარაკო. თითოეული ადამიანის ინტერესში. იყო თითოეული სკოლა, თითოეული ოჯახი, ხო მე, რა ვიცი, ბოძი და ასე შემდეგ. ამას ვერ ბედავდა, ვერ ამინდა. ეს არის მისასალმებელი. მე მინდა ისევე არასამთავრობოებს მიმართო. გააკეთეთ რეკომენდაციები, შეიძლება უცბა ხელისუფლება ეს ყველაფერი ვერ აიტაცა. ამიტომ მოდი ჩვენ ვიყოთ. მე მახსოვს გამოცდილება მაქვს პოლონეთში სასწავლო რეჟიმში, როცა ვიხავი რომ არასამთავრობო სექტორი წერდა კანონებს, იმ კანონებს, რომელიც მუნიციპალიტეტებს მიხელმძღვანელობდა. ხო და ამიტომ მე ვიცი თანამშრომლო ჩვენ ამიტომ ეს იქნება ჩემი თხოვნა და ის კი არა, შეიძლება რაღაცეები არასწორია, შეიძლება ვიღაცეებთან არ მომხდარა შეთანხმება, მაგრამ ეს იმას ხო არ ნიშნავს რომ ერთხელ უზურგეთ კიდევ და ხვალე რომ ეს უნდა შეხედოს. აი ეს არის ჩემი გამოსვლა და ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღის. არა, მეტი არ გაძება აღარავინ. ტექნოლოგიო საკითხი განიხილება. ჩაყოლა უნდა ისაიც. და უნდა ჩაყოლა. იქ ჩაყოლობი თუნდა. მოდი შვიხდი. მე თამამთავრდა თქვენ რაც გინდა ისწვი. მე კიდევ ერთხელ ვამბობ. არავის ოზურგეთში არ აქვს უფლება იმპერატიულად ან გაჭრას ან დაკეტოს. ნამდვილად. ან გამოვიდეს და თქვას, ახლა ამას ასევი და მიმას ისევი და ეს არის ჩემი ქალაქისთვის ხსნა, თუ არა და მაშინ ჩემი ყოფილი ოქტომბრის ქუჩა გახსნათ, აძარი ამიღოთ და ასე შემდეგ. შეიძლება ამ სიჩუმელეზე ლაპარაკი?
რომ აძარი ამიყო და ოქტომბრის ქუჩა ისევ გავცნა. ქალაქს ამოსუნთქვა ჭირდება. ჭირდება ქალაქს სულის მოთქმანო როგორმე განკვირთოს ეს ქალაქი. მით უმეტეს ნახეთ პროექტში მე გუშინ ნახე, არც ვიცოდი ეს ასე ინტერეს არის ხო ჩემი საქმე. ნახეთ ტაქსები იქიდან გადის, ვისადგომები გადის, თავისუფლდება უზარმაზარი ავტოსადგომები კეთდება. ამაზე უკეთესი რა არის ჩემი ქალაქი ხო? ასე რომ გოდიშუქის უყოლას იმპერატიულად მივხვდი ახლა იმან რაც მიპასუხა რომ მერმა მიიღო, გადაწყვეტილებო მე ცისულელესაც ვიტყვი. ნამეტანი კაი იქნება და გადაგები, ხელამდები შეკრება და მე იმოს ყოფილიყო აქ ხვა. რატომ გეუნები შვილო იცი? ბოდიში გიხდი შვილო მეტი მაგრამ ახლა შვილი ხარ, შეგდა შვილი სწორი. იმიტომ რომ თუ კი ერთხელ იქნა თავში დაშვებული მეისგან შეცდომა, აგით შეცდომა ახლა რომ ეს კაცი არ ვისავ და მას არ შეუძლია უპასუხო სამსაკითხებს. მე ბოდიშვილი ეს ჩემი მოსაზრებაა, თორე ადამიანები თავადაც უპასუხები შესანიშნავ. და ბოლო შემოლევა და შევაბატონებ. ნუ გადავაქცევთ, ნუ საკრებულოს და ნუ ასე შეხვედრებს ყველას ბოდიშვილი საარჩევნო კომპანია. არჩევნები ვატაროთ არჩევნების დროს ქალაქისთვის დავივიწყოთ არჩევნები და ვიმშრომოთ და ვიზრუნოთ ყველა ერთად. ეს არის ჩემი მეგობრული თხოვნა. მადლობელი ვარ სიყვარო მომეცით ბოდიშვილი. შეხვედრა აღარ მინახია 5 წლის განმავლობაში. არ მინახა ეს არის ახალგაზრდა მეყარა გიყარია ჩვენ იმიტომ ვიმწონეთ იმიტომ ვიშრომებთ იმიტომ აღარიჭეთ თავისუფლება ეს რომ თავისუფლად დაბარაგდებით აი ეს და ჩვენი ამძორია ვიღაცის გეარა და თუ ვერ ვჭრო მაგით აგიქნით ვინა მე არ მაგდა ყოველ შემთხვევაში აი ეს როგორ წარმოგიდგენია მეთქმა გაწოვეს ყოველ შემთხვევაში ვიდი იქნება კი ბატონო თქვი დაგიქმა ამგონა მიგი და თქვი თქვენი მოსა ერთი რამე მისაგე პირველ რიგში დაამიმადოვა რო ასეთი შეფოთრა მოაწყოთ. და მინდა გითხრათ, ნებისმიერას ვინც არ უნდა იყოს აგუშტონი, აგუშტომი, აქ არსებობის უფლება თუ სახელმწიფოებისთვის რაიონისთვის ხო გამიგე, ის არის წინ წამოწეული. მე ბოდიშ მომიყვი კიდე ერთხელ. შეიძლება ემოციური იყო, მაგრამ ესე მომდივარ და ვახდები 30 წელია. ეს უპრესტემეს მაშინები საუბარია, მაგრამ აბსოლუტურად არ ვთვლი, რომ საჭიროა ესეთი ემოციური აქცენტი. ნებისმიერ არ საუბარია, ისე მაღალი რეგისტრი. ისი დაგით რა. მოკლედ არასოდეს არ მინახია, როცა თქვენ ვიბძოდით და კეთოთ ვარტებდით. აი, მოკლედ ისე მინდა გიყურებს. ერთი რამე მინდა გიყურებს. შემოშვილებო, ჩვენ ახალგაზრდებო, ჩვენ ახალ მომავალი ძალიან დიდი მადლობელი ვარ, რომ აყენებთ ესეთ კითხვას, ესეთ იმაზე ხარ, მურზე ხარ რა და მოსახლეობას უშამხარ ქვეცე. მე დეგია სიმორიჯის ამშველი 100 წელიწადი ვერ ვიქნე. იმას ჩემი დაშვა, მაგრამ იმას მისი თავია, მისი ავტორიტეტია, მისი ძაღლი და კარგად ფიჩის აბსოლუტურად უყველა. ქართული მოწნები და აფუძნებელი კაცი, ღეს საათში ვზივარ, არც ეს აწაკუში აწაბზურავ და არც ამწეფებულ ვარ ვიღაცას. მაგრამ თქვენთან მოვიდი და ყოველთვის ვიც კი ჩამოდის, ჩემ აზრს აფიქსირებ. დღეს სხვა თემაა. მე ერთი რაღაცა მითხრა ყოველთვის ფედეროსი ახალი. ერთი რაღაცა არშევნების ძინა პერიოდია. არავის არ უკვია ეს. და ესეთი რაღაცის გაკეთება მე მგონი არის ჩიკაში ქალიშვარი. აი ხარ, ჩარევდა ჩვენ ვარ და ამბობ. აი ეს თემა აქ და ახალგაზრდა ამბობ. აი ეს ყოფილიყო. აი თქვენ აი თქვენ რო აქ გაგეძებიათ საკითხები აი ქალაქის აგრებულოს თომაზე აი თუ აქ რომელიმე დეპუტატს ამცირებენ ავიწროებენ ზუსტად ეპრობია მოგამიგეთ მე უფრო მადლობელი დავდებოდი რომ ეს ხალხს ვიცნო და იბრძოლებს ბრძოლობენ მაგრამ ბედიას უბრალოდ ბედის მე ამ საკითხში იმის გაჭრაში ის არის ყარაზოს პარტი, ის არის ყარაზოს სკვერი. ეს იყო ყოფილი საბჭოთა მილიციის წინ ცოდვები, ცოდვების კუნძული. რამდენ შობერც უტივია და სრემლი გაყოფილიყო. გაჭრა, გააკეთა დიდმანობაში. გეიხარეთ და გაგრძელებთ. გეიხარეთ. ფაილი არის ფაილი. კი ბიჭო. მისამოიღე და მას იძიათ და მოგებოდა იმას. ისუნე
ადია თქვენები. მაგრამ კომისიის ირება თქვენთანი მას ხოთა შე ჩემთანმიმართებაში მოხდოთ, მაშინ არ გამინაფილები რაღაცაზე. ბიუჯეტში გათვლის უბრალოდ დაბადებებში და დოკუმენტები უნდა ახდეს. ანუ ყველა მას უნდა ახდეს ყველა მისი დაბადასრულებელი დოკუმენტაცია. მე ვნახე დოკუმენტები. და მაშინ გამიშთა ერთადერთი კი უბრალოდ საქმეობის ძებების მიხედვით, ესაც საკითხების მიხედვით 275000 წერილის ამავე ფულაცის ქუჩის კონსტრუქციაზე დავაინტერესა უკვე კონკრეტულმა იქ თვითონ ეს სქემატურად ვერ აღვიქა, მაინც მინდოდა მე უფრო ფინანსურ უზრუნველყოფაზე ვიყავი მაინც ორიენტირებული, რომელიც თემაზე არ გამხილული. ეს აღდარიქა გამხილული, აი ეგარ გამხილდარე მას შეხება და ბალასური. და ჩვენი მოთხოვნაც ეს არის, ნებისმიერი მნიშვნელობა ჩაკარდეს და მე ფაქტი არ აღმოაჩინე. და ჩვენ უცხობრა დავასრულეთ საინიციატივო ჩვენ უნდა ვისავ ჩვენ დღევანდელი შედეგის შეხვედრის საფუძვლად ერთად გამატეთ ყველაფერი უკვდებისათვის ძალიან გავაზრდეთ ძალიან გადადით და ჩვენ რომ ჩვენ ქვეყანაში იქნება ის მოთხოვნები გამარჯვება ქვეყანაში გამშლობა ეს ვიცით რა ადამიანის უფლებების ფუნდამენტური ფუნდამენტულია გამოხატვის თავისუფლება და განა განხილვები. გავიგეთ თურმე პროექტი მოვიდა, ამიტომ ვერ გავიგეთ რა ხდებოდა ალბათ და თუ ადამიანი ისა იგულისხმება ჩვენ ვერ მივხვდით და ამიტომაც დისკუსია ამ პარკსის გაჭრასთან დაკავშირებით თქვენი პოზიცია როგორი არის და რომ რა დასკვნები გამოიტანეთ, შეიძლება რამე ცვლილებები შევიდეს, რაიმე გაითვალისწინოთ და განსხვავებული აზრის მქონე ადამიანების პოზიცია თუ როგორ მოხდება, როგორ განვითარდება მოვლენები? აქ ძირითადად ჩვენი მოწვევის მიზანი და დღევანდელი დისკუსიის მიზანი იყო ის, რომ იყო ასეთი ბრალდება თითქოს ყოველგვარი პროცედურული დარღვევით მოხდა ამ საკითხის განხილვა კონკრეტული პროექციის საუბარი. დაწყება. აქედან გამომდინარე ჩვენ ხელს გვაქვს მასალა დოკუმენტაცია იმისა, რომ არანაირი პროცედურული დარღვევა ამას არ მოყოლია. ეს იყო ყოველგვარად დაცული, იყო საკრებულოს სხდომაზე, იყო სამფარეო ადმინისტრაციაში გადაგზავნილი პროექტები მოწონებაზე, შემდეგ იყო ინფრასტრუქტურის სამინისტროში გაგზავნილი პროექტები, რითაც მოხდა გარკვეული პროექტების და არამარტო აპოლონ წულაძის ქუჩის დაფინანსება, იქ 8-9 პროექტი დაფინანსდა და როდესაც დაიწყო სამუშაოები, მე გავუშვათ ადამიანებს ისა, რა ქვია, როდესაც კონკრეტული პროექტი დაიწყო, მე გაჩნდა დაინტერესება, რითაც დღეს მე ვფიქრობ, რომ მიიღეს პასუხი. რა შეეხება აქ შენიშნოს, რომ რატომ არ მოხდა კონკრეტულად აი ამ პროექტის საჯარო განხილვა, მე გეტყვით, რომ ყველა პროექტები, რომლებიც შემოსული იყო საკრებულოში, იყო საკრებულოს სხდომაზე განხილული, რითაც იქნა მოწონებული და შეფასებული იქნა დადებითად და დაუჭირეს დეპუტატებმა მხარი ერთხელ. დიდი მადლობა გელა კომალაძე ქალაქოს ზღვის საკრებულოს თავმჯდომარე. ბანოჟი და აი როგორც საჯარო დისკუსიის ერთ-ერთი ორგანიზატორი, თქვენ იყავით ინიციატორი, რომ შემდგარ იყოს საჯარო დისკუსია ამასთან დაკავშირებით, აი როგორ შეაფასებდით, რა შეფასებას გააკეთებდით, ესეცა დასრულდა ეს დისკუსია, რაიმე ცვლილებები იქნება, რაიმეს მიაღწიეთ, წესულა გვაქვს თუ როგორ არის? საჯარო დისკუსიის ერთ-ერთი მთავარი აზრი რაც იყო არის, რომ პრეცედენტი შეიქმნა საზოგადოებრივი მნიშვნელობის საკითხებზე მსჯელობის დისკუსიის ძალიან ხანგრძლივი დისკუსია იყო, ვერ ვიყურო კარგთან დაკავშირებით კონკრეტული შედეგი იქნა მიღწეული. სამწუხაროდ ის, რაზეც საუბრობთ ჩვენ, რომ პარკის აღნიშნული გაჭრილი ტერიტორია ისე უნდა ყოფილიყო პარკის ნაწილი, სამწუხაროდ ჩვენ ჩვენს პოზიციებზე დავრჩით და ეს იყო უარყოფითი შედეგი. გულისხმობ იმას, რომ პარკი ქალაქის თვითმმართველი ორგანოების მიერ სავარაუდოდ დარჩება ისე იქ გზის მონაკვეთი, როგორც ისინი საუბრობენ. მეორე დადებითი რაც იყო აღნიშნავ, იყო რომ პრეცედენტი შეიქმნა საჯარო დისკუსიის და საჯარო განხილვის და იმედი გვაქვს, რომ მომავალში მსგავს ტიპის საკითხებზე აუცილებლად იქნება საუბარი. ჩოთა ჯაბო აქტივისტები.
რომ შეჩერებული იყო საავტომობილო გზის მშენებლობა პარკში, ამ საკითხზე შეთანხმება ვერ შედგა და რას ფიქრობენ ამ საკითხზე, უკვე ეს ალბათ საინიციატივო ჯგუფის წევრებს უნდა კითხოთ. ანუ გრიგორ მახრაძე, დემოკრატიული ჩართულობის ცენტრის კოორდინატორი.